ვაგრძელებთ გადაცემას. თეორემაში დღეს ვსაუბრობთ იმაზე, თუ რა გავლენას მოახდენს მთავრობის მიერ წარმოდგენილი ბიუჯეტის პროექტი ლარის კურსზე, ეკონომიკურ ზრდასა და ზოგადად მოსახლეობის კეთილდღეობაზე. ამ თემაზე ჩვენთან სასაუბროდ კოალიცია ქართული ოცნების წევრი ნოდარ ებანოიძეა. ნოდარ ებანოიძე საფინანსო პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე გახლავთ. გამარჯობა ბატონო ნოდარ, დიდ მადლობას გიხდით იმისთვის, რომ თეორემას სტუმარი ბრგანდებით. იშვიათად ხდება ხოლმე, რომ მთავრობის წარმომადგენლები, სახელმწიფო გუნდის წარმომადგენლები. კი, ანუ მანამდეც გვიცდია, მაგრამ თქვენ პრინციპში ყველაზე ესეთი ერთ-ერთი ყველაზე მიმღებლობა გაქვთ განსხვავებულ თქვა განსხვავებული აზრის მქონე ადამიანებთან დისკუსიის, ეს ნამდვილად ასეა ფოკუსში. ბატონო? იქნებ არ თქვა განსხვავებული აზრი. ხო გისმენთ მე თქვენ ხოლმე და ასეთ დასკვნა გამომაქვს, მაგრამ ნახოთ, არ ვიცი, შეიძლება ამ ეთერში შევთანხმდეთ. ბატონო, უნდა რომ ზოგადი კითხვით დავიწყებ. თქვენი აზრით, თქვენი შეფასებით, რამ დაამუხრუჭა ქართული ეკონომიკა? ეხლა ალბათ არ არის ძნელი წარმოადგენი თუ რაოდენ რთული წლები მიდგას. ეხლა ნურებრივი ამბოლო წლებმა ძალიან მნიშვნელოვანი გამოწვევები მოგვიტანა, ისაც ხდება ჩვენს უახლოეს სამეზობლოში, რაც ხდება ზოგადად ასე ვთქვათ არამედ პოლიტიკურ, არამედ ვთქვათ ეკონომიკურ ნაცრშიც. ეხლა ნურებრივი გამოჩეკმენ სირთულეები, რომელიც არის ობიექტური. რა თქმა უნდა, სირთულეების ნაწილი გარკვეული ვთქვათ სუბიექტური მიზეზებზე შეიცვლის, როგორც ყოველთვის რეზერვები არის ყველგან, და ვფიქრობ, რომ აი ამ დროის საკითხულიდან გამომდინარე, ვთქვათ ჩვენ შემთხვევაში რაიმე განსაკუთრებულ მდგომარეობასთან საქმე არ გვაქვს. ანუ ეს ყველაფერი, ეს საგარეო შოკები, ეს გამოწვევები, რაც იყო, თავისთავად მოიტანდა ვთქვათ უარყოფით შედეგებს და განსაკუთრებით ვთქვათ ეკონომიკასთან დაკავშირებით. ანუ ეკონომიკაზე გააკეთებდა თავის სერიოზ გამოვლენას, რაც მოხდა კიდეც და ამით მაგალითად ველემენტარულ ანალიზს გავაკეთებთ, ეს არ არის მარტო ვთქვათ ჩვენთან და ზოგადად. კი ბატონო, ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ რთული წლები, ზოგადად რთულ რეგიონში ვცხოვრობთ ხო ჩვენ და მაგალითად ძალიან რთული წლები გვედგა 2004-დან 2012 წლამდე. როგორც ქვეყნის შიგნით პოლიტიკური არასტაბილურობას თუ მასალა ჩვენ გვახსოვს რაღაცა თვეებით გადაკეტილი რუსთაველი მთავრობის გადადგომის მოთხოვნით დაწყებული ხალხრავალი, კი რასაკვირველია, აქციები რუსეთ საქართველოს ომი და ყველაზე დიდი ფინანსური კრიზისი, მსოფლიო ფინანსური კრიზისი, რაც ახსოვს ისტორიას, ეს 2008 წლის კრიზისის გულისხმობ. ამის მიუხედავად, აი ამდენი პერიპეტის მე რუსეთი ემბარგო ბაზრის ჩაკეტვა, იქ ენერგეტიკული კრიზისი, რომელიც შეგვიქმნეს ხო იქ რაღაც აფეთქებდა, ასე შემო ძალიან ბევრი რამ გამოიერეთ. ამის მიუხედავად, თუ გავასაშუალოებთ 2004-დან 2012 წლამდე ქვეყნის ეკონომიკა იზრდებოდა 6.2%-ით. თქვენი ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ეკონომიკა ამ 3 წლის განმავლობაში იზრდება 2009-ში, მე მგონი თითქმის 2-ნიშნულზე იყო მინუსი, ამას მარტო ამ შეგვიძლია. არა, 2-ნიშნულზე ნიმუშია, იყო -3%. -3% იყო, არის ხო? ამიტომ ყველა წელს აქ თავის რთული, ახლა 2020-დან თუ მოყვები ჩვენ გვახსოვს, თქვენ მართლა ზაქვეყნიდან თქვა ზაქვეყანაში ვიყავით იმ დროს, ანუ იყო უამრავი ესე რესურსი, რომელიც იყო გამოუყენებელი, ახლა ადმინისტრაციული თქვა ადმინისტრაციული რესურსების გაძლიერებით თქვა ეფექტი იყო ძალიან იოლი ამის გაკეთება. ანუ იოლი იყო იმათთვის? არა, უნებრივია, როცა ჩრდილოვანი ეკონომიკა იყო, ძალიან დიდი წილი იყო ჩრდილოვანი ეკონომიკის ადმინისტრირება ხდებოდა და მოგესწრება დაგურ როგორი თული ძლები იყო და ამ შემთხვევაში ელემენტარულად ვთქვათ სტორმა პოლიტიკამ, რაც გამოიხატა გარკვეულწილად ვთქვათ განსაკუთრებით ვთქვათ საშუალურ გოლებში ვთქვათ ძალიან ბევრი სიმახიჯის მოსულა, ბუნებრივია თავის ეფექტი ჰქონდა. ახლა მე მახსოვს და ჩვენს გვახსოვს ყველას, რომ ვთქვათ საგანასახადო ორგანოებში ვთქვათ ესე როგორ დაელექებოდა ვთქვათ ამოღებული ფული და როგორ ნაწილდებოდა. კი, ეს თემები მოგვარდა, კი ბატონო, ეს თემები. ეს იყო ძალიან სერიოზული რესურსი, რომელიც საკმაოდ სერიოზული. 2011-12 წლებში 6%-ს დასრულდა. ჩვენ კიდევ ამბობთ, რომ
იმ პერიოდში ასეთივეს დაქონდა ჩვენს უახლოეს სამეზობლოსაც. კი, ანუ მთავრობის, ხოლმე მთავრობის უარყოფით როლს ვერ ხედავთ ქართული ეკონომიკის დამოხრუჭებაში. აი ეს მაინტერესებს, ანუ აცნობიერებს თუ არა რომ თქვენც დააშავეთ თუ არ დააშავეთ. რესურსი არის ყოველთვის, რა ქვია, ყველგან არის რეზერვია, ყველგან მე ვფიქრობ რომ ჩვენ ესე გარკვეული მიმართულებებით თქვა შეგვეძლო უკეთ მოქმედება, თუმცა კიდევ ამბობ რომ ამ წლების სირთულემ თავის დაღი დაასვა. მოგესალმებით 2013 წელი ურთულეს წელი აღმოჩნდა არსად არ არის იოლდი როდესაც ჩვენ არის სახელმწიფო პირობებში ხდებოდა ხელისუფლების ცვლილება ჩვენ სამწუხაროდ არ ვთქვა ევროპის რომელიმე ქვეყანა სადაც ეს იოლად ხდება ამას თავის სირთულემ მოყვა და ეს სირთულეები გარკვეულწილად სირთულეები მოყვა ხელისუფლების მხრიდან არა მარტო ხელისუფლების მხრიდან არა მარტო ხელისუფლების მხრიდან მაგრამ და დღესო თქვა უცხეროდი თქვენ სტუმრებს ცოტა გაოცებული ვარ როცა სიმართლე რომ ვილაპარაკოთ და თქვა არ ვილაპარაკოთ რაღაც მაბადი და სულელი 450 მილიონზე სამარცხინო ამაზე საუბარ მე ზოგადად არ არის მომატებული რა საგულე აი აი კარგი ავიღოთ ეს თქვა ეს თემა თუ გაინტერესებს გავაგზავნოთ ესე კი ბატონო გადავიდეთ იმდენად უცნაური თემაა აი ახლა 450 მილიონი ახლა დავყოთ თქვა თავის ნაწილებად აქ არის 100 მილიონი. ანუ დაუხსნათ, ვაყურებთ საუბარია 456 მილიონზე, რომელზეც ზურაჭ ვაბერაშვილმა ახსენა დევატერში 2012 წლიდან 2014 წლამდე 256 მილიონი, 456 მილიონით არის გაზრდილი ნაერთ ბიუჯეტში ბიუროკრატიის ხარჯები. კი ბატონო, ეხლა წამოვიღოთ ამ 456 მილიონს. აქ 100 მილიონი არის თავდაცვისთვის გაზრდილი, აქ ხარჯები აქ თვითონ თავდაცვაში არ მოხდა რა რაღაც 20 მილიონი ახსენა ზურამ. 100 მილიონიას და აქ არის შუმის ენაზღაურების აქ არის ოფიცრების აქ არის ადიანის სამსახურის და ასე შემდეგ აქ ადმინისტრაციის ნაწილიც და ფაქტობრივად არ არის ერთა ამიტომ თქვა და ვინ მეტყვის იმას ეს 100 მილიონი როცა თქვა საკმაოდ 150 200 250 ლარი გაიზარდა თქვა ენაზღაურებები აქვს საშუალო რგოლებში და ასე ვთქვი მოგეხსენებათ რომ ჩვენ საკმაოდ გაგვიზარდა კონტინგენტი თქვა ერაკში ავღანეთში და ასევე აფრიკაში რომელსაც ჩვენ ვიხდით ამას არავინარეთს და ამ თქვა ამხარჯებს ჩვენ ვეცეთ აი ჩვენი კონტინგენტები ახლა გაზრდილია ერაკში ავღანეთსა და შედარებით აბა იმას შედარებით რაც იყო 2012 წელს შედარებით ენახლა აფრიკაში დამატებით ის იყოს ხო ანუ და თან შრომის ანაზღაურება მნიშვნელოვნად არის გაზრდილი თვითონ რაოდენობა კი ბატონო ნუ და ერახში საერთოდ აღარ ყოს ხარჯები გაზრდილი თვითონ შრომის ანაზღაურება გაიზარდა ამ სეგმენტში ანუ ხელფასები მოემატა ძალიან და თავდადასტურებით ეხლა კიდევ ავიღოთ კი 80 მილიონი ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტროს და ფაქტჩეკი გვისმენთ რომ იცოდეთ ასე რომ წესი სიამონები თუ გემი ფაქტჩეკი სხვადასხვაურის 50 მილიონის ზდასაც დაკავშირებით ფაქტჩეკის თუ ნახეთ თქვენ თქვა რომ ეს არ არის სიმართლე და 50 ლარით გაზის შესაძლებლობა ამ აქტივირებებს არ არის ფაქტჩეკი არა არ უთხოვს ესეთ რამე ფაქტჩეკი თან ზუსტადაც თქვა რომ იყო შესაძლებლობა გაზების 50 ლარით მე ესე მახსოვს სტუდიას ხო გადაამოწმოს საპროდიუსერებმა ხოლმე დღეს სვანჟონ დღეს დილით წავიკითხე ეს და დიაჯერობით მახსოვრება საროჩივი 80 მილიონი ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტრო როდესაც ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი 53 მილიონი ეს არის როცა ადგილობრივი თვითმმართველობის უფლებებიდან სამაშველო სამსახურები გადმოვიდა ცენტრალურ ბიუჯეტზე გასულ წელს კლავ დაუტოვებს უფასოა წლევანდელ წელს კლავ დაუტოვებს ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტის კანონში შევიდა რომ თქვა ისინი ანაზღაურებდნენ ხარჯებს წელს უკვე თქვა გადმოდის ასე ვთქვათ ცენტრალურ ბიუჯეტზე და ეს ფული თავისუფლდება ადგილობრივ თვითმმართველობაში და მათ შეუძლიათ ეს ფული განკარგონ ანუ ხა თავისთავად თქვა გადმოვიდა ახალი ფუნქცია გადმოვიდა ახალი სამსახური კიდევ ანაზღაურებაში რომის აქ თქვა რომ გაიზარდა კიდევ გაიზარდა ახალი ვალდებულებები აიღო და ვალდებულებებზე ერთი ნაწილი და წამოვიდეს აქ ანუ ეს ხო არის მეორე ნაწილი იცით რომ იქ მოხდა შტატების დამატებაც მოხდა ის თქვა საბადრულო პოლიციის ამასთან დაკავშირებით მე მგონი არავის რა გიმინდო რომ იმ ნაწილებში სადაც იყო დასამატებელი მე თქვა აქ მე საწინააღმდეგო მოსაზრებები აგარ მიგემა კიდევ ძირითადი აქ ნაწილი არის სწორედ ის და რაც არის ბუნებრივი ზრდა რომელსაც შტატების გაბერვასთან და უაგრე გაბერვასთან დაკავშირებით თქვენთან პრობლემები აქვს არამხოლოდ ნაციონალურ მოძრაობას არამედ არასამთავრობო ორგანიზაციებს კი ბატონო ჩემს ამასთან დაკავშირებით 50 მილიონი კულტურაში როაც და ეს იყო უფრო სწორად წლევანდელი რა იყო
ანუ აქამდე კულტურის სამინისტროს ტიპები იყო სუბსიდიების მომხრე და არ იყო გაშიფრული. ახლა მათმა გაშიფრეს, ანუ რაც იყო ადმინისტრაციული ხარჯი, რაც იყო კელბასი, ამდენია 50 მილიონი, ანუ გამოიტანეს ზის ნათლად და თქოს ეს რა ვიცი, ეს ყველაფერი იმალებოდა სუბსიდიის მომხრის ქვეშ, ახლა არის შემისანაზღაურებელი, ეს ხარჯი იყო, ადრე იყო 2018-ში, 2011-ში და 2019-ში, ოღონდ ეს იყო სუბსიდიის მომხრე, ახლა არის გაშიფრული. ანუ ესე გამჭვირვალობამ თუ თქვათ კითხები გააჩინა, არ გონია. საყვები გამჭვირვალეთ რომ მიყვეთ ესე აი თქვენი ბიუჯეტი მინდევს ამ წლევანდელი წლის რომ ძალიან გამჭვირვალე და მე რა ცუდად ხედავ 60 კი ბატონო ამაში დევს ამ ნაერთი თქვა ბიუჯეტი ამაში დევს 73-74 მილიონი ესა თვითმართველობაში გაზრდილი ადმინისტრაციული ხარჯი რომ ამბობდე იმას რომ აი ეს ადმინისტრაციული ხარჯები რაც გაიზარდა თვითმართველობაში ეს არის თქო ხარჯები რომ შეიძლება არ გაზრდილიყო და მიქცეული ყოფილიყო ინფრასტრუქტურული დაქვემდებარებული პროექტები და კი ბატონო გასაგებია თქო პენსიას უკავშირებ ანუ რას ვამბობ ჩვენ რომ ეს პენსია რომელიც არის ცენტრალური ხელისუფლების თქო საქმე ესე ჩვენ ვამბობთ თვითმართველობიდან ფული უნდა მოიღოთ თქო ხარაგაული და რომის მაგრამ ერთი იქ უნდა მოიღო ფული და თქო პენსია გაზარდო არასერიოზულია არაკვალიფიციურია უბრალოდ ეს ამიტომ სიმართლე უნდა ეს 70 მილიონი ეს ჯამში დაახლოებით 400 მილიონია 19 მილიონი ამაში CSK-ში რა გიზდება წელს იმიტომ რომ საარჩევნო წელია და ამ წელს ყოველწარი ხომეს და ყოველწარი ხომ ამიტომ აი სწორედ ეს არის 450 მილიონი და სწორედ ამაზეა საუბარი რომ არ შეიძლება ასეთ პრობლემების მეტი რა არის რომ თქო და პრობლემები არ ვილაპარაკო და ვილაპარაკოთ ჩვენ ოპონენტებს ჭირდება. იმიტომ რომ ოპონენტის თვალი სხვანაირი თვალია, უფრო მახვილი თვალია. როგორც ოპონენტი უნდა იყოს კეთილი სიმდისიერე, ეს არ უნდა იყოს მიდრეკილი, იმისათვის რომ ადამიანები მოატყუოს, აი ამ ფურს ჯიბეში იმდებოდა. და რა თქმა უნდა, ადამიანებს მოტყუებაზე ვლაპარაკობთ, აი ფაქტ ჩეკის ეს დამდევნიოს რომ მათეულებრივად შესაძლებელია რომ თავრობას აქვს რესურსი, პენსიები 50 ლარით გაზარდოს, რეალურია. ის რომ პენსიების გარკვეული ოდენობით ზრდა შესაძლებელია პარლამენტის კონსტიტუციურადოს, ანუ რეალურია, რასაც ნაციონალური მიზანი. რეალურია, დაქტობი ჩავდეთ ჩვენ არა? რეალურია, სწორედ ეს არის. არა, თქვენ არა, თქვენ მიხარით რომ არარეალისტურია 50 ლარითის და 50 ლარი, 50 ლარი არის. აი აი ერთად გარკვეულია, გარკვეული რაოდენობით და არა, შესაბამისად მოსაზრება რომ თავრობას აქვს რესურსი პენსიები 50 ლარით გაზარდოს, რეალურია წერტილი. შემდეგ გააგზელეთ 50 ლარი თქვი, 100 ლარი გავსვით. შევამციოთ თქვათ ისა თქვენი ხელფასი რომელიმე ხარჯი ჩვენი ხელფასებას აღარ ჩვენ კი ბატონო აი ზუსტად მან მიდიოდა ახლა 61 ლარით არის არა ძალიან სწორად გიყურებს არა ბატონო მე და არის სწორად გიყურებს კი ბატონო აი გამოვაქვეყნებ ცოტა ხაში აგე მაყურებელიც ნახავს წელი 50 ლარით გაზარდოს არის რეალური აი აქ ეს წერია წერტილი ამით თავდება ფაქტ ჩეკი მეტყვის 50 ლარით ანგარიში საიდანაც ანგარიშობენ 456 მილიონს აქედან იანგარიშ 50 ლარით გაზარდა რეალურია თქვენი კიდევ მომ ჩვენ დავანებოთ თავი თქვა დაფინანსებას გინა თავდაცვის სამინისტროს გინა შინაგან რომელიმე სეგმენტს და ალბეთა მიმართოთ ხელმა რეალური იქნება დავანებოთ საყოველთაო ჯანდაცვას თავი სამჯერ გავზეთ 4-ჯერ კი ბატონო ეგეც სამაზე შეიძლება ამაზე შეიძლება ვიმსჯელოთ რა ურჩევნია პენსიონერს 1000 ლარი პენსია კონდეს თუ წელიწადში 2-ჯერ მიდიოდეს და საყოველთაო ჯანდაცვის ემეთი ამაზე შეიძლება არატო ჩემთან შეიძლება იკამათოთ მე მიყვარს კამათი ძალიან არ ვიცი შემოტყობი თავი ამას კი ბატონო და ბოლოს აი 61 მილიონი ლარი 62 მილიონი ლარით იზრდება, როცა უყურებ აი მთავრობის შრომის ანაზღაურება 62 მილიონით არის გაზრდილი სამთავრობო შრომის ანაზღაურება. როგორ ფიქრობთ, შარშან რა გააკეთა მთავრობამ ისეთი 62 მილიონით? ამაში შედის 57 მილიონი ეს არის სამაშველო სახანძრო სამსახურები, რომელიც წამოვიდა თვითმართველობიდან, პლუს 19 CSK-ს და დამთავრდეს თქვენი ფული, არაფერი არ არის გაზრდილი. ანუ იქ 9 მილიონი შემცირებული ანაზღაურება. ანუ სახანძრო და ხმარები. კიდევ ერთხელო. ამ თანხაში 53 მილიონი არის რომ სამსახური რომელიც იყო თვითმართველობის უფლებამოსილებაში გადმოვიდა ცენტრალურ ხელისუფლების უფლებამოსილებაში მათ შენახო ხომ და დაჭდებოდა თვითმართველობაში ამდენი ფული გულა დახარჯოს ცენტრალურმა ხელისუფლებამ და რატომ გადავიდა თვითმართველობიდან ცენტრალურში იმიტომ რომ მიიჩნიეს რომ სამართავად ანუ ეს არის ისეთი სტრუქტურა რომელიც ცენტრალური თქვა ცენტრალური ხელისუფლების აგი ფუნქციებს და თვითმართველობებს მოაკლდა ანუ ეს არა ანუ ის ისევ ხარაგაულშია მაგალითად სამაშველო სამსახური ისევ იქნება შენობა ისევ იქაურებს სამსახურება მაგრამ არა ფინანსები მასთან პირდაპირ დაფინანსება ხდება
ბიუჯეტიდან, ცენტრალური ბიუჯეტიდან, ცენტრალური მთავრობა. კი ბატონო, აქამდე ეს იყო თვითმართველობის ნაწილი, სამაჩვენო სამსახური, მას ჰქონდა აი როგორც ახლა მაგათა სკოლამდელი აღზის დაწესებულება არის, ეხლა რო აიღო სახელმწიფო მიიღოს, რომ საბავშვო ბაღები გადაიტანოს თქვა თემას ფედერალურ ხელისუფლებაში. ეს ხარჯი აქვე გადაიზარდა, მაგრამ რატომ? იმიტომ რომ დეცენტრალიზაცია ზოგადად, დეცენტრალიზაცია უნდა გააკეთო იმის, რაც უნდა გააკეთო. ეხლა უყურე ამ ნაწილში სახელმწიფო სამაჩვენო სამსახური სპეციფიკური სამსახურია, მე არ გამიგია კამათი ამ თემასთან დაკავშირებით, რატომ გადმოვიდა ფედერალურ ხელისუფლებაში? ჩვენ თავი დეცენტრალიზაციის ნაცვლად ცენტრალიზაციას არის ფერული, მაგრამ მაგალითად ჩემთან, ჩემსი მუნიციპალიტეტში აშკარად გაუნჯობესდა მართვა სამსახურს, იმიტომ რომ სპეციფიკური სამსახურია, მას სჭირდება პროფესიონალური ხედვა, რაც ადგილზე შეუძლებელი იქნებოდა. მაგალითად, ჩვენ თუ გავაკეთეთ დელეგირებ, თქო დელეგირებ არის გაკეთებული, თქო საზოგადოებრივი ჯანდაცვის გასაგებია ადგილზეა და ამ დელეგირებს პირობებში უვლიან თქო ამ ნაწილს. ჩვენ კიდევ ალბათ მეტი რამ უნდა გადავიტანოთ ადგილზე და შემდგომში, თქო ზანზარზე. ხო, ამ ნაწილს ამიტომ მე მითხრა თქო, რომ ნუ ვილაპარაკეთ ამ მატებას, ეს მატება ფაქტობრივად არ არის პირიქით. არა, ჩვენ რომ თქოთ, მე მაინც ვილაპარაკებ, იმიტომ რომ მგონია რომ მომატებული არ არის, არამედ თავისუფლებია გეთანხმებით. კი ბატონო, მისმენთ. არა, ეს კალკულატორი არის ყველაზე ზუსტი, ხო? კი ბატონო, გადავიდეთ შემდეგ. თქვენ რაც ისაუბრებთ, ამას ყველაფერს გავივლით ბუნებრივად ჩვენ და შესაბამის დასკვნებს გამოვიტანთ მერე ბუნებრივად. მე ხო ვერ შევამოწმებ ახლა ესევე მუნიციპალიტეტიდან რამდენი ფული წამოიღეთ, რამდენს ფინანსდება ცენტრალური დაავრობიდან. ჩვენ აღვიქვით რომ ეს ორი რას საკვირველია, როგორც ახლა სამართლიანად აღნიშნე რომ 50 ლარის მატება რომ რეალისტურია ამაში. კი, რას საკვირველია, შემიძლია გათხოვოთ ცოტა ხანში და წაიკითხავთ. ახლა რომ დაუბრუნდეთ პრემიების თემას, ჩვენ გვახსოვს რომ როდესაც ნაციონალურმა მოძრაობამ დაიწყო კამპანია პრემიების, პენსიების გაზრდის, ბოდიში პენსიების გაზრდის მოთხოვნით, მაშინ რეაქცია ხელისუფლების იყო რომ ეს არის არარეალისტური. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ეს რეაქცია, ეს ხდებოდა თუ რაღაც ორი კვირის წინ. ნაციონალურ მოძრაობას ეთმობა სპეციალური კალკულატორი, რა თქმა უნდა, როცა ის ითვლის და ამბობს, რომ პენსიებს 50 ლარით შეიძლება გაზრდა და რაღაც და ეს აბსურდი, რა თქმა უნდა, მაგრამ მინდა რომ აი თქვენ როგორც პროფესიონალმა, იმიტომ რომ საზოგადოების ზოგიერთი წევრი ალბათ ფიქრობს, რომ იქნებ მართლა შესაძლებელია და იქნებ ეს უფრო პროფესიონალად დამაჯერებლად ახსნათ ამის აბსურდულობა და აი რეალურად შეიძლება რამის მეტროს კომატება. პენსიების 50 ლარის ზრდაზე ხა ნაციონალური მოძრაობა გადავარდნილია პოპულიზმის მორევში. პირდაპირ გეტყვით რა, იმიტომ რომ მათ მერე თქვენ რომ მოგიტანთო გარიშებას, რაც მოაკროთ ეს პურლე, მაგრამ არაფერი არ მოუტანიათ ზგავს. ეს არის ბიუჯეტი, რა შესაძლებლობა ჩვენ გვაქვს და ჩვენ კმაძი გაცილებით უკეთესად ვიცით, რა შესაძლებლობა აქვს ქვეყანას. და ვიცეს გააკეთა ეს განცხადება 19 წელი იყო მთავრობაში. ჩვენ მქონდა შეხვედრა უმცირესობასთან, როდესაც 2016 წლის ბიუჯეტს ვიხედავდით და იქაც დადგა ეს საკითხი. მე მოუთხოვე და ვთხოვე პარლამენტის წევრებს, უმცირესობის წარმომადგენლებს, რომ მოეცათ კონკრეტული პროგრამები, სათხედავდნენ ამის რესურსს, თუმცა სამწუხაროდ მსგავსი რამ არ გამოუგზავნეთ, იმიტომ რომ არ არსებობს რომელიმე პროგრამა, სადაც შეიძლება მსგავსი ბოცურობის რესურსი შემცირდეს. ნებისმიერ დაპირება, რომელსაც პოლიტიკოსი ახმოვანებს, არ აქვს მნიშვნელობა, რომელი ის წარმოადგენელი არის, უნდა იყოს არა პოპულისტური, არამედ რეალურ გაფრთხილებაზე დაფუძნებული. ფაქტობრივად გაილანძღნენ პოპულიზმისთვის ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები და ზუსტად ათკვირაში, ზუსტად 10 დღეში თუ ორ კვირაში პრემიერმა საზეიმოდ გვამცნო მთავრობის ხდომაზე, რომ პენსია მთელი 20 ლარით იმატებს ივლისიდან. ანუ კარგით, ესე იგი მე ბატონო და ზავეთახმებოდი ღრმა პოპულიზმთან დაკავშირებით. სხვადასხვა პენსიების რეზერვი არა პენსიების რეზერვი. რა, მე ბატონი ნუკრი არ გახლავთ, თქვათ ბიუჯეტის მიმართულებით რა ქვია სპეციალისტი, მე მეკითხები. ეს მიმართულებით არის სპეციალისტი განათლების დარგში. მე გული კარგად იცით. განათლების დარგში, განათლების სპეციალისტია. ჩვენ ბატონო ზოგადად ვამბობ. ჩვენ დავიდანოთ თქვით ერთი რამ. ჩვენი მაკროეკონომიკური პარამეტრები იძლეოდა იმის საშუალებას, რომ ბიუჯეტი არ ყოფილიყო ასე სკეპტიკურად დაგეგმილი. ამას ჩვენც ვამბობდით, ჩვენ კომიტეტზე თქვა, იქვა ტარგობრივი ეკონომიკის კომიტეტზე, იქვა ჯანდაცვის კომიტეტზეც მე ვესწრებოდი. იმიტომ რომ აი მაგათ უცა ჩვენ შუა ამ წლის შუა პერიოდში ესე იგი მაკროეკონომიკური გაჩვენებელი 5-დან ჩამოიყვანეთ 2-მდე, თავიდანვე ითქვა რომ 2 იყო ძალიან სკეპტიკური, იმიტომ რომ აშკარა იყო რომ ზდა იქნებოდა უფრო მეტი და ფაქტის მიუხედავად ხო, ანუ 2 და 8 ამას გამო
გამოიწვია ასეთი ასეთი ბანკი საფინანსო ინსტიტუტები ვარაუდობენ რომ სხვაშორის თქვა პრობლემა კი იბიარდის თქვა გარკვეულწეს უკან ამდენეს 4.5 პროცენტი იქნებოდა რეალური მაგრამ კიდევ უფრო თავიდანვე ჩანდა რომ ისე დინამიკა იყო რომ ამ დინამიკიდან გამომდინარე რისკები იყო ნაკლები იმისა რომ თქვა ეს სამი ფაგლებში არ გამოდიოდა რა დინამიკა ჩანს ეხლაც ეკონომიკური ზრდაჩვენებელი იგივე ორი დევრო რაც არის და სამი რაც აბსოლუტურად მიღწევადია იძლევა იმის საშუალებას რომ ბიუჯეტი ყოფილიყო საგადასახადო შემოსავლების ნაწილში უფრო მეტად ანუ შემოსავლების გაზის დაზრდება იყო ჩვენ და დავანებო თავი პენსია იქნებოდა თუ სხვა მიმართულება იქნებოდა ჩვენ ვამბობდით არაერთი ჩემი კოლეგა განსაკუთრებით ესე ჩვენი კოლეგების ის ნაწილი რომელიც ეკონომისტები არიან და ვთქვათ კვალიფიკაცია გააჩნიათ ამ მიმართულებით რომ ჩვენ თავრობასაც ვეუბნებოდით რომ რესურსები იყო და ეს ვთქვათ ეს რესურსებზე ამ რესურსებზე მუშაობთ რადგან ესე იგი ვთქვათ ეს არ არის ზენმეტად ოპტიმიზმი არ ვარგან მაგრამ არ ვარგან ვთქვათ გარკვეულწილად ისეთ პარამეტრის აღება რომელიც ახლა ვთქვათ ყველაფერში დაძლევს ამიტომ ეს იყო და არის ახლა პროგნოზი ხო პროგნოზი ასრულდება ან ასრულდება და სწორედ ვთქვათ კვალიფიკაცია მთავრობისა გამოიხატება იმაში რომ სწორად მოხდეს დაეგონ და სწორად მოხდეს ვთქვათ პრიორიტეტების განსაზღვრა აქედან გამომდინარე ეს 200 მილიონიანი ზდაა ეს კიდევ 25 მილიონიანი ზდაა რაც არის პრივატიზაციაში ეს თანხები რეალურად აი როცა მეორე წადგენი შემოვიდა ბიუჯეტი ეს შემოვიდა იმიტომ რომ ეს ცვლილება იქნებოდა ფაქტი იყო ცვლილება იქნებოდა მაგრამ იმის გამო რომ 9 თვის შედეგები ჯერ კიდევ დამუშავებული არ იყო უკვე 10 თვის შედეგების მოდიოდა ამიტომ ტენდენციების დაკვირვება იყო მნიშვნელოვანი და სწორედ ამის შემდეგ ოქტომბერმა ჩვენ გვიჩვენა რომ რისკები ნაკლები იყო თქვა რაც თქვა ამ პერიოდის განმავლობაში ამას მოგცა საშუალება იმისა რომ ნოემბრის განცხადებებია ბატონო ნადარეს 18 ნოემბერს გააკეთა ფადურმა და იმათ ეს განცხადება ფადურმა გააკეთა 50 ლარიანი მასზე პენსიაზე. აა 20 ლარიანს მომატებთ ანუ 50 ლარიანზე ლაპარაკობთ 20 ლარზე არ ლაპარაკობთ. ფოტოს გამოდოთ ამას ეს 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 ჩვენ ხო ერთმანეთს დამარცხული ვარ გვინდა რომ აა რა თქმა უნდა საქართველოს მარჯვება. დასაკვირველია სულე დაწუნებული ვარ ასე ასე ვარ. ეხლა არის ფაქტი მაგალითად მე არ ვეხრობოდი პენსიების თლიანად ზდას ყველაზე მგონია რომ უფრო მეტად უკეთეს იქნებოდა უფრო სერიოზულად დაყოფილიყო ისეთ ადამიანთა იმ ნაწილზე რომელთაც განსაკუთრებით უჭირთ ხო მაგრამ თქვენ ისე გამოიო ისე ჩანს რომ შეიძლება საყოველთაო ჯანდაც 33 ახლოს აა ჯერ თქვენაც მოვისმენ ჯერ ესე იგი ამიმართულებით თუმცა თუ ოპონენტი დაждებოდა რომელიც იყო ყველა ყველა ლოგიკურია მასაც უამრავი არგუმენტები იქნებოდა როგორც წესი არგუმენტი უარყოფით და დადებითი მხარეები აქვს ყველაფერს ამიტომ ეხლა რა ხარ მიჩნეული იყო არის ასე რომ თავრობამ შემოგვიტანა ეს ვარიანტი ეხლა პარლამენტში ამ მეტი ხარდაჭერით უეყოლება იმას რომ თქვათ არამთლიან მოხდებოდა არამედ თქვათ რაღაც სეგმენტზე ასე არ იქნებოდა ხო ახლა თქვათ ზე გარკვეულწილად და ასე ეს თქვათ მე რომ მიმაჩნია ასე არ ნიშნავს რომ ეს ასე უნდა იყოს აქი ნეგაუნდა რომ მე ამ ნაწილში სწორედ ეს რესურსი იყო ანუ შეიძლება ჩვენ მაგალითად 200 მილიონი შეიძლება წაგვეღო და რომელიმე ინფრასტრუქტურის მიმართულებით დაგვეხარჯა თქვა და არ ან ეს ფული არის უბრალოდ იქნება და ახლა ეს ესე როგორ წავიღეთ ეს ფულს რაც წავიღეთ აი ამაზე ვილაპარაკოთ კი ბატონო ეს პენსიებს რაც შეეხება ზოგადად პოლიტიკოსის გავლენას იმით საზურავენ ხოლმე არა მარტო თავის მიმდევრებზე რა გავლენას ახდენს არამედ მის მოწინააღმდეგეებზე ასე რომ რადგან ხა ამ თემის ფლაგმანი მაინც ზურაბ ჭიაბერაშვილი იყო როგორც პენსიის მატების რაღაცა ნაწილობრივი გავლენა თავის მოწინააღმდეგეებზეც გარკვეულწილად მოხდენია ფაქტია უფრო მიკვირს იმიტომ რომ ზურა არ არის არაკვალიფიციური ადამიანი კვალიფიციური ადამიანია ის თვითონ სამინისტროს ხელმძღვანელი და ხანდახა მე ამ ბოლოს ძალიან ბევრი არასერიოზული მოსაზრებები მოვისმენ. ასე ძალიან წუხარ იმ ზურას. ერთი მაგალითი მოგიყვანოთ. ზურამ თქვა რომ ხარაგაულში ჯიხური აშენესო. არა და ზურა როცა იყო მინისტრი ხარაგაულში იყო ნანგრევებში იყო აქ ექიმები მუშაობდნენ ნანგრევებში. ახლა აშენდა ახალი ამბულატორია შვილაზე და შენდება 2 მილიონიანი სამანტყოფო ამ წუთში. აი ახლა მითხა ერთი გვირის უკან და ამიტომ რაღაცა და კი ბატონო, კარგი იქნებოდა ერთ სტუდიაში ისწრეთ და ეს ჩვენეს პასუხს უდოდეთ. მე ძალიან მინდა ხოლმე რომ კარგად მოემზადოთ და ზუსტად ვიცოდე ხო ეს 456 მილიონი როგორ აქვს დათვლილი ზურაბ ჭიაბერაშვილს აუცილებლად. და ერთი საშუალება მომეც. ამ ბოლოს გადავედ რაღაც უცნაურ სიტუაციაში.
ესე იგი, რო არ იყოს ღია ეთერი, ესე იგი ღია ეთერი, აი თქვა ეთერი გახდა ზოგადად ტელევიზია თქვენ ესე იგი გახდით საკომიტეტო მოსვენები ხდება. არ მოდიან იქ სადაც ამისი ვიყავ მეგრინ მაესტროზე, მისა მაზეონმა ესე იგი ცხრილები, გრაფები, ჩვენ ახლა 20 წუთიანი მეში ახლა ცხრილები იქ მოდით პარლამენტის შენობაში. კი, მაგრამ ეს ხო კონსტიტუციის დარღვევით. არა, არა, გიგეთქათ. ხოდა ჩვენ მათ არ მოდიოთ, ჩვენ ხედი ჩართვა ხოდა პარლამენტის შენობიდან. ანუ მიჩა იყო პარლამენტის შენობაში, ჩართვა იყო იქედან, ეს ცხრილები იქიდან არ ვარშენდიოდა ოთახში და არა შენობაში. Ну, მუშაობაზე ეს არის. არა, ხოლმე კონსტიტუციის დარღვევით თუ იქნებოდა, გონი საჩელი შეტანილი ჰქონდათ, ხო? და მე მაგას რამე ხო, გასულით და გასულით ხდომა ყველგან შეგიძლია რა ჩატარო. მაგრამ მე ხის მაქინაზე ახდა. და ესე იგი, თავისთავადაც დანჯავენ, ჩვენც დანჯავენ, იმიტომ მათ მუშაობა არ უნდათ. იქ მხოლოდ მხოლოდ ვესტიბიულს იყენებენ, იმიტომ რომ იმასო ჟურნალები არიან, ნუ გაცხადებებს ჟურნალისტები და გაცხადებებს აკეთებენ. ჩემი, ესე იგი, მე ფემთვის არის გარჩეული ჩემი, თქვა რომ მუშაობენ ისინი, თავიანთი პროგრამა აქვს წარმოგენილი, სიამოვნებით მოვისმენდი. არა, არა. პროგრამა ძალიან ასეთი მინდა გითხრათ რომ შეხვედრები აქვთ ბიზნეს წრეებთან, აი დადიან ამ პროგრამას აცნობენ, ანუ როგორც ჩანს იქ მუშაობის რესურს ნაკლებად ხედავენ და უფრო გარეთ მუშაობენ ხალხს, თუმცა ამას რა თქმა უნდა შენობაში სამუშაოდ და რა ქერ უნდა ვარჩევდეთ მე და ზურა ამას. აი იმ შენობაში სამუშაოდ არა ვარჩევდეთ, მაგრამ უკვე იქ რომ მოისმენთ, აი მე როგორ დეტალებზე უნდა საუბრობდეთ ეთერში. კი ბატონო, და კიდევ ერთი, თქვენ 2 წლის წინ ოპოზიცია იგივე ნაციონალური მოძრაობა გაკრიტიკებდათ დაუბეგრავი მინიმუმის იდეის გამო ზოგადად და ამ იდეის განხორციელების გამო მახსოვს აი ძალიან ესეთი წინ ძაფრი კრიტიკა. მაშინ ხო მოკლედ ამ წელს გაუქმდა დაუბეგრავი მინიმუმი, აღარ დაუბრუნდებათ ადამიანებს რა შეესაბამება არ გაამართლა, ანუ მარტივი. ზოგადად ეხლა თქვენ ერთი რამე ვთქვათ, რომ ჩვენ არ ვართ ისნერ ადამიანები და არნიშნავს ის, რომ ვთქვათ რაღაცა პოზიციაზე დაგაშვებთ ერთნაირად ფიქრობ. მაგალითად აქრო იყო საუბარი ვთქვათ ადგილებზე, აიპებზე, აიპებზე და ამ შემდეგ მე არავინ იმდეს არ ლაპარაკობს ადგილებზე ძალიან თქო სერიოზ პრობლემებზე ადმინისტრაციული პრაჯებს ზანდას მე ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ეს პრობლემაა, პრობლემას თუ არ გავა თუ არ ესე გამოასწორებ და არ შემოვლოდები სწორზე ჩვენ დაგვარწყოს ესე რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა ამაზე რა ჭირი დავმალო რა თქო ხო აქედან გამომდინარე ხა თავი ესე იგი ეს იდეა თქვათ იმ პერიოდისათვის თქვათ გარკვეულწილად ახსნილი იყო ეს თქვათ იმ ადამიანებისათვის რომელსაც ყველაზე დაბალი შემოსავალი ექნა მათ თქვათ წლის ბოლოს უბრუნდებოდა სულაც არ იყო უმნიშვნელო თუმცა როგორც წეგანო თქვი თქვათ მომხრეებს წინააღმდეგებს შორის რამე იდეისა უამრავი რამ შეიძლება ეთქვა საწინააღმდეგო რა იყო თქვათ უარყოფითი მხარე რა ქონდა ამას და თქვათ რადადებითი მხარე ექნებოდა და ასე შემდეგ ესე იგი ეს არის თემა რომელიც ასე ვთქვათ ყოველთვის გამოიწვევს გამას, იმიტომ რომ ასეთი გადაწყვეტილებები როგორც წესი საგამათოა და ალბათ საგამათოა იყო საგამათოა თქვენი აზრი მაინტერესებს რა თქმა უნდა ჩვენ უნდა ვთქვათ რომ არ გვაქვს წინანდღილისუფლებას და არ ვართ რაღაცა ჩაჭიდებული ვთქვათ მიჩნეული იქნება რომ გარკვეულწილად სწორი იქნებოდა ჩვენ ასე იგი უკან დაგეხიათ ამაზე ვადასტურებ რომ არ გავხდეთ წინახალხი უკან დახევა კიდევ ამბობ მე სულაც ამცხენი ამ სიტყვას და უკან სადაც ასახევი უნდა დაიხიო გეტყვი არ დაიხევი და აბსოლუტურად გეთანხმებით აბსოლუტურად გეთანხმებით ძალიან კარგი რომ ეს რაღაცა ამ რეჟიმში რომ უკან თუ დავიხევ ეს რაღაცა დასასრულია ასე არ უყურებთ ამ ყველაფერს. კიდევ ერთი იყო თემა ესეთი, რადგან ასევე კრიტიკის ქარცაცხლში იყავით მოყოლილები, იყო ეს უფასო ხნათესვის პროგრამა, რომელიც დაიწყეთ თქვენ ხელისუფლებაში მოსვლისთანავე და ესეთ რაღაცას დავაკვირდი და აღარაპირებდით 3 წლის მერე ამბობდით რომ 3 წლის მერე ეს პროგრამა გაჩერდება. თუმცა აი ზუსტად აი ამ გამოსვლების შემდეგ, რაც ნოემბრის ბოლოსკენ უკვე შესაძლებელი გახდა რომ აი ზუსტად აი სადაც მოვისმინეთ ზუსტად აი ამის მერე უკვე ამ ახალწარმოადგენელ ბიუჯეტში შესაძლებელი გახდა 40 მილიონი ლარის გამონახვა იმისთვის რომ უფასო ხმათასვის პროგრამა გაგეგრძელებინათ და მე მაინტერესებს ერთი კითხვა რაციონალური ახსნა რა სარგებელი მოაქვს უფასო ხმათასვის პროგრამას იმიტომ რომ თუ შევხედავთ მაგალითად 2011 წელს სოფლის მეურნეობის დაფინანსება იყო 80 მილიონი 2011 წელს 80 მილიონი. სოფლის მეურნეობის სექტორის ზრდა 2011 წელს იყო 8%.
2014 წელს სოფლის მეურნეობის დაფინანსება უკვე თქვენი ხელისუფლების მიერ გახდა 275 მილიონი, ანუ 4-ჯერ და მეტჯერ გაიზარდა. ზრდა ამ დარგში იყო 1.6%. რაში ვიხდით ამ ფულს და თუ კი დარგისთვის ამას არაფერი მოაქვს, რატომ არ შეიძლება ეს ფული უბრალოდ ხელში მივცეთ იმ გლეხებს, რომლებიც მიწის დამუშავების აი ამ პროგრამაში არიან? ხო, თორე ზურავთ ხო ჩვენ ჭიებერეშვილი? ეს ზურავს სანამიტყო და კიდე მეორმა თქვა ეს. ხო, ფიქრობ რომ ძალიან სერიოზულია ეს. იმიტომ რომ ეს მაგალითს მოიყვან, აი ისე ჩემ მუნიციპალიტეტზე ეს ტიქი დაზიანებულ სახლებს კატეგორიები დააწესეს და ფული კონტროლს გაცეს. 5% არ გამოუყენებია ეს თანხა, იმიტომ რომ ადამიანმა, რომელსაც არ ჰქონდა სახსები, მას გაუჩნდა ფული, ამიტომ რა მიზანიც ჰქონდა შენ, თქვათ, ეს მიზანი არ შესრულდებოდა. ამიტომ ამ შემთხვევაში მე არ ფიქრობ, სწორია, რომ ადამიანებს თუ თვლი, რომ კონკრეტული მიზანი არის ის, რომ თქვათ, დამუშავდეს რაღაც ფართობი. ვისთვის უნდა დამუშავდეს? აი, კიდევ ერთხელ, თქვათ, დამუშავდეს რაღაც ფართობი, ამ შემთხვევაში იქნებოდა მიზანი, რომ მიზნობრიობა დაცული ყოფილიყო. ამ ბიუჯეტში ეს თანხა იყო მიზნობრიობად ამისათვის, რა? კი, მაგრამ ამ სიკეთე, დამუშავდა. ეს ზოგადად თქვათ მიეკუთვნება იმ ადამიანთა კატეგორიას, რომელიც ასეთი ზოგადად ასეთი ხარჯების მიმართ თქვათ დიდი ხარდაჭე, ესე მე ჩემთვის არა, ხო, ნუ ეს პრინციპულად ზოგადად ასეთი სუბსიდირებები მიმაჩნია, რომ უნდა იყოს ძალიან დროებითი ღონისძიებები და გარკვეულ ლოკალურ მიზანს ემსახურებოდეს და შემდეგ უნდა მოხდეს თქვათ ბუნებრივი კალაპოტის შეგენება. ის რომ საქართველოში 2013 წელს თქვათ დაიხნა, პირველად დაიხნა ამდენი დამუშავებული თქვათ ფართობი არისო თქვენ მერ დაიხნა 2013 წელს დიდი ხნა ხნა და თქვათ ეკონომიკურიც და კიდევ ამბობ. არა, მე არ ვიდახი. სოფლის მეურნეობაში, რომელიც დაიხარჯა 275 მილიონზე მეტი, ანუ იმაზე 4-ჯერ და მეტჯერ მეტი ვიდრე 2013 წელს და დაიხარჯა ჩვენი ფული, მარტო ხნა 900000-ა ყველაფერი, ხო? 275 მილიონის პირობებში თვითონ დარგი, სოფლის მეურნეობის დარგი, სექტორი გაიზარდა 1.6%. მაშინ როცა გაოთხმაგდა. ეხლა ესე იგი, შევისაუბროთ, კიდევ გადავალის, რომ არ ვართ ოპონენტები და ვსაუბროთ რაღაც თემაზე. არა, მეტი არ მეხომ, ჩემო ჩემთება გვინდა. დავარ. ჩვენ სახელმწიფო ინვესტიციების შეფასების სისტემა არ გვაქვს. არ გვაქვს კრიტერიუმები. ანუ როცა სახელმწიფო ისიგნავ თვითმმართველობის ბიუჯეტი, სახელმწიფო ბიუჯეტი, რაიმე მიმართულებით მიდის ნახები. მისი გზელვადიანი შეფასება არის აუცილებელი. ანუ მისი ეფექტი გათვლილი უნდა იყოს ნებისმიერ პროგრამა, რაც იქნება, უნდა იყოს წლებზე გათვლილი მისი ეფექტები უნდა იყოს დათვლილი. რატო არ ხდება? ეს ჩვენ კიდევ სამწუხაროდ დამიშვი სტანდარტებიც არ გვაქვს. ჩვენ უნდა წავიდეთ ახლა ჩვენ ვიწყებთ ამ მიმართულებით მუშაობას, ვაჟო, ჩვენ პარასკევს უკვე შეხვდა სოფლიო ბანკთან ამ მიმართულებით, არა მარტო ამ მიმართულებით, მაგრამ მეორე მიმართულება იგივე, თქვათ, სახელმწიფო უფროსორად, ესე იგი რეგულირების შეფასებები, ანუ რეგულირების გავლენის შეფასებები, ანუ როცა სტანდარტები და რა შეფერ რა რეგულირებები ჭირდებათ, ბატონო, და რაღაცა ინიციატივა რო დგება, იმ ინიციატივის ეფექტი რა უნდა შეფასდეს, როგორ მოკლევადიანი შესაძლოვადაში შეგზელვადაში, ეს არის საღიაზრია, მაგრამ როგორ უნდა დათვალო ეფექტი? ჩვენ არ გვაქვს კიდე ამ ჩვენ კანონმდებლობაში ფიქრობ, ეს უახლოეს წლებში ჩვენ გადავიწყეთ ამისკენ მოძრაობა, რომ უახლოეს წლებში ჩვენ ამიმართულებებით სახელმწიფო ინვესტიციების მართვა უნდა ვისწავლოთ, ნებისმიერი სახელმწიფოსგან გაღებული თანხა ნებისმიერ მიმართულებით უნდა იყოს შეფასებული და უნდა ქონდეს ვის ინვესტიციის განხორციელ პასუხისგებლობებიც უნდა იყოს. თქვით და გამოცდილებით უნდა დათვალოთ, როგორ დათვალა კახა ბენდუქიძემ, რომ 36 გადასახადს 6-მდე რო შეამცირებდა ეკონომიკური ზრდის ორნიშნა ეკონომიკური დაზრდადებდა, რატომ? თუ რა თქმა უნდა ყველაფერს ჭირდება, მაგრამ ფიქრობ, ჭირდება სისტემა, კანონმდებლობაში ჭირდება ჩვენ ძალიან ბევრი ჩანაწერის გაგაჩენა, მათ შორის ეფექტიანობის
თუ ისეს და ძალიან ბევრი მართლა დამედო კიდევ ერთხელ ამბობ. ბატონო და ვერაც თქვენ ხო თანხდებით ანუ შეგიძლიათ მიყოთ ერთი ადამიანი მაინც რომელიც იტყვის რომ ეფექტიანი არ უნდა იყოს თქვათ რომელიმე ინსტიტუტი. მაგრამ ეფექტიანი არის. თქვენთვის ეფექტიანი შეიძლება იყოს რომ თქვას ესჩიკა მედავლი ერთ სამში და თქვისთვის იყოს ეფექტიანი. არა, ჩვენთვის ეფექტიანი არის ის რაც გაზრდის მოსახლეობის კეთილდღეობას და ამის ობიექტური მაჩვენებელი სტანდარტები უნდა იყოს. ანუ შედეგები როგორ უნდა და აი მაგალითად შეგა მოგონილია როგორ გაიზრდება მოგონილი ეს სტანდარტები სწორედ ეს არის ეს ნაწილი ყველაზე რთული სწორედ ეს არის ეს ნაწილი ჩვენ უნდა შევქმნათ სისტემა რომელიც მოგცემს იმის საშუალებას რომ ამის დათვლა მოხდეს ჩვენ თუ აი თქვა შემოაქ თქვა მე შემომიტანია თქვა რაღაც კანონპროექტი და ესე ამ კანონპროექტის ანუ ამ რეგულირების გავლენის თქვა მე არ მაქვალდებული მაგრამ და იქნება თქვა წლის ბიუჯეტზე რა გავლენას მოახდენს გარკვეულწილად პლუსია მინუსია მაგრამ ჩემი პასუხისგებლობა იმისა რომ ამ გავლენა რა შედეგი გამოიწვია გრძელვადიან პერიოდში მე პასუხისგებლობა არ მაქვს ამაზე და ზოგადად ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი კანონმა უნდა დაგაკისროთ პასუხისგებლობა აუცილებლად უნდა პასუხისგებლობა აიღო არა არა კიდევ უფრო კანონი ანუ უნდა იყოს სისტემები რომელიც თემას არ მიცემს საშუალებას არავის რომ თქვათ ასეთი მიმართულებით თქვათ წაღებული თანხების ეფექტიანობა არ იყოს დათვლილი ყველაფერი ითვლება ყველაფერი ითვლება მაგალითად როდესაც თქვათ გარემოს ზემოქმედებაში დათვლი რაღაცას და შეამცირე თქვათ რაღაც ნივთიერებების რაოდენობა საერთში ამის დათვლა შეიძლება თქვათ თანხებში გადატანა ანუ რა იწევს ამას ანუ თქვათ რაიმ გავლენა რა შეღავათება რა კიდევ თქვათ ასამძიმებს და ასე შემდეგ სწორედ ამისათვის ჩვენ ახლა მე თვითონ ხლებთან დაკავშირებით რა თქმა უნდა სამინისტროს ითვლის ჩვენს რა ქვია მითვლით მაგრამ სისტემური ანალიზი იმისა რომ ასე რომ გაკეთებულიყო თქვათ ეს დასასრულიყო სხვა პროგრამაზე ამ შემთხვევაში ეფექტი იქნებოდა ამაზე მეტი ვერ ნახავთ ასეთ დოკუმენტს იმიტომ რომ კიდევ სისტემა არა გვაქვს ამის არ გვაქვს სისტემა ამის და მე ვფიქრობ რომ ეს არ არის ნებისმიერ შეიძლება ერთი შეხედვით არ ეფექტური სისტემა არ ყავთ უბრალოდ ადამიანები არ ყავთ ვინც ეს იცის არ კიდევ ერთხელ ამბობ სისტემას ადამიანები შეიძლება და ეს სისტემა არ არის მარტივი სისტემა და ზოგადად და ადამიანები შეიძლება მაგრამ ჩვენა კვალიფიკაციის პრობლემას როგორ ზოგადად ამ ქვეყანაში არის და ეს არ არის ახალი ეს ახლა არც თუ ისე ძალიან ზოგადად კვალიფიკაციის პრობლემა თუმცა ეს პრობლემა განსხვავდება მთავრობების როცა ასეთ თემებზე საუბრობ ჩვენ სწორედ ეს არის რომ როგორ ჯობი ეხლა ვინმემ დათვალა რამდენად მნიშვნელოვანი იყო როდესაც მთლიანად დამუშავდა საქართველოს ფართობები თუნდაც როგორ არ დათვალეთ 1.6 მეტადი ზრდა დაიდო 2015 წელს და დახურული ჩვენ ასე ითვლით ასეითულით ანუ თქვენ ვიცით ეს უნდა დავთვალოთ არ ხმარდება და დარგი ზრდაც დავთვლი აბა რეკე დავთვლი თქვენ თვით ასე მაგრამ როგორ უნდა დათვალო სწორი დათვლა როგორ არის ეს თქვენ დათვლა არ არის სწორი ალბათ არის მე რატო არის ზრდა ეს დარგი ზრდა თუ არის ზრდა ხარჯების ეფექტიანობაზე დასკვნა შეიძლება სწორი პოლიტიკა გააკეთო და ამდო ისეთი მნიშვნელოვანი ფაქტორები იყოს მათ შორის განი ფაქტორები რომ თქვა ეკონომიკური ზის შედეგი იყოს დაბალი სულაც ანიშნავს ამას რომ თქვა სულაც ანიშნავს რომ ეკონომიკური და ეკონომიკური შედეგი სულაც არ იყოს, მაგრამ ის თქვა პროგრამა უარგისია, ეს ავტომატურად ანიშნავს ამას. ამიტომ უფრო ეს რთულია, რთულია ამის გაკეთება და ამიტომ ის რომ მე კიდევ მე ზოგადად სუბსიდირების თქვა მომხრია, რომ მე ხშირ შემთხვევაში სწორედ რომ ხშირად თქვა ვაპროტესებ, შესაძაც თქვა გარკვეულწილად სახელმწიფო ფლობს საწარმოებს და რა შეიძლება ფიქრობ უჩქარო მოიშოროს ასეთ საწარმოები და გარკვეულწილად ჩვენ საკმაოდ რთული ეპოქიდან მოდი და ვიღაცას გონია რომ თუ სერვის თვითონ აწარმოებს დაწოდოს მოსახლეობას ეს არის უფრო კარგი, უფრო იაფი, უფრო ეფექტიანი, ანუ ეფექტიანია ბაზარი, ეფექტიანია აფი სისტემები, რომელიც ნუ თქვენი სოფლიოს ხოლოს და როგორ ნორმალურად ცხოვრობენ. ამიტომ ძალიან ჩვენ ამხრივ ძალიან ცივი მოკვიდრობა მივიღეთ. ფიქრობ რომ შეიძლება თქვენ ანუ კონკრეტულად თქვენ მახალისებლება ხო 2000 ხო ხო ჩვენ მახალისებლება ნუ ეს გარკვეულ ჩვენ არა ჩვენ მივიღეთ ეს ეკონომიკური ზრდით გადმოგეცათ ბიუჯეტი კარგი გატენელი ბიუჯეტი კარგი თქვენ რას ფიქრობთ ეხლა რომ ხელისუფლება ასეც ვილიყო დღეს ახლა ეკონომიკური ზრდა იქნებოდა 8% აბსოლუტურად დარწმუნებული ხო თქვენ 8% ჩი არ ვარ დარწმუნებული მაგრამ ამაზე მაგალითად ნამდვილად იქნებოდა ხო რომ დარწმუნებული ხარ და არ ნიშნავს ეგრეა ხო ოღონ თქვენ ბევრამიში ხე შეიძლება რომ შეიძლება ბატონო არ იყოს სწორი არ იყოს სწორი მე ხო ფაქტებზე დაყრდნობით ვსჯელობ ხო მე ვიცი რომ გუნდი რომთან მე თვითონ უამრავი პრობლემა მქონდა და ამ ბევრამეში არ ვეთანხმებოდი იმ სახელმწიფო საწარმოების შექმნას რა
რაც ბოლოს დაიწყეს და შემდეგ ხო გახსოვთ ეს რაღაც ჰაბები და რაღაც რაღაც ძალიან ბევრი ამაში არ ვითახმოდი ის გაწვევის სამსახურს და უამრავ რამეს არ ვითახმოდი მათ ნარკოპოლიტიკას მაგრამ ფაქტი იყო თავს არ ამბობ და შეიძლება ერთხელ ну, а ბევრი რამეში არ ვეთქვი სასამართლოს მაგალითად მიმართულებით რაღაც გადადგმა, მაგრამ ბევრი რამე არის რაც არ ვეთახმებოდი, მაგრამ საბოლოო ჯამში არჩევანს აკეთებ რომელი ნაკლებად უარესია, ხო? ესე ხდება. ანუ მე მაქვს ფაქტები და ფაქტები ჩემს და დავადასტურო. რომელიც მიღწეული ქონდა უამრავი კარტეხილის პირობებში 6.2% ზრდა. ანუ ამაზე დაყრდნობით ვჭელობ, მე რაღაცა პერსონალურ სიმპათიებზე დაყრდნობით კი არ ვჭელობ. ამ შემთხვევაში ეს ვერ ხდება, ხო? თქვენ არ ქონიათ ისეთი მძიმე მოკვიდრეობა როგორც შევარნათ. ამიტომ მიკურსხომე და უსამართლოდ მიჩნევა და დამაჯერებლობასაც მგონი გაკლებთ. როდესაც თქვენ საუბრობთ მძიმე მემკვიდრეობაზე, ამ მიმართულებით ჩვენ მივიღებთ მძიმე მემკვიდრეობა. აი მაგალითად ერთ მაგალითს. როდესაც ზავს თქვი ასეთ დამოკიდებულება სახელმწიფოს მიერ გარკვეულწილად ეკონომიკურ რეგულირებას მძიმე მემკვიდრეობად მიიჩნევთ? არა მარტო ამას, არამედ ზავს თქვი ახლა. ანუ სახელმწიფოს მიერ გარკვეული თქო ეკონომიკური მემართულების მარტოს მემართულება 40 წუთი უკვე ეთერში ვარ ძალიან გაგვიგზა და ბოლო კითხვას დავსვო. აი ერთ მაგალითს მოვიყვან ახლა. მე ხშირად დავდივარ აი რა ქვია ბალტის ქვეყნებში ბალტის ასამბლეაზე ახლა შევიმე ხა ვიყავი. ლიტვის ეკონომიკური ზრდა იყო 9.3 და ახლა არის 1.7 და თქვენ ფიქრობთ რომ ლიტვაში ხელისუფლებამ არის ვარგა ახალმა? ანუ თინიტის ეკონომიკა ჯერჯერობით შემოსწავლა, მე ხო ესე არ ვუყურებ. ამიტომ ჩვენ მრავალი ფაქტორი, მრავალი ანალიზი გვჭირდება. ჩვენ გვჭირდება, არა, კიდევ 450 მილიონზე კი არ უნდა ისაუბრონ, რაც მაპატიეთ და დიდი სიჭკვიანი არ არის ბილათ ვიტყვი. ამიტომ უნდა ვისაუბროთ ოპოზიციის თვალის დანახული ისეთ პრობლემებზე, რომელიც ჩვენს დაგვეხმარება ამ პრობლემების ხანდ. როცა დაგეხმარათ ოპოზიციის თვალის დანახული ოთხარიანი მატება. ახლა თქვენ ახლა ფიქრობთ, რომ ესე იგი განდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ბატონმა ხუნდაძემ სად იყო 450 მილიონი გაცხადება გაკეთებული, როცა თქვათ ესე იგი ჯიუტად თქვათ ცდილობდა იმას, რომ ესე იგი ყველა დავირწმუნებიათ, რომ აუცილებელი იყო და დაგვარწმუნა კიდე ზედა ნაწილი ამას გამშვიდებდო ჯერჯერ. ამიტომ ახლა ეს ნუ გარეთა მე ვიძახი თავარი ხო აღქმებია პოლიტიკაში დამნიშნოვანი არის აღქმები ხა ადამიანებს ხა ბებია ჩემისთვის რომელიც უყურებს იმას ნაციონალურ მომოძრაობის გამო გაიზარდა ეს შეიძლება იყოს სწორი და შეიძლება იყოს ხტარი თავარი ხო აღქმარი და ხა აღქმა ის არის ნაციონალები ყურადრენ პენსიების მატებაზე და თქვენ პენსიები მოუმატეთ ეს თეორია რა მოხდა ეს არის და არა აღქმა როგორია ახლა კი ბატონო აღქმა გულისხმობს რომ ფაქტია რომ ესე განვითარდა ხა მიხელ ხუნდაძე ზარმენ არ ხედავდა ხო ეს ეთერში რომელიც ამბობდა რომ პენსიები უნდა მოუმატოს ხალხს ზურაჭი აბარაშვილი ხედავდნენ მე ვიძახი მაგრამ ამბობდა ესე ადამიანს რომელიც იტყუებოდა ანუ თქვენ ამბობთ ჩვენი ადამიანები ანალიზს ვერ აკეთებენ რომ ადამიანი იტყუება თუ არა ანუ 256 მილიონი მართლა არსებობს თუ არა ნაირთ ბიუჯეტში მატება 2012 წლის ამას აკეთებენ მოსახლეობა როზის ანუ თქვენი თქვათ ოჯახის წევრები ამას ანალიზს აკეთებენ ეკონომიკის და თუ გინდა 40-დან და 3-იანი რა გზდებს არ აკეთებს კი ბატონო და ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ ერთ-ერთი თქვათ თქვენი კრიტიკოსები ამ ბიუჯეტის კრიტიკოსები უფრო სწორად არა იმდენ თქვენი ამბობენ რომ ზოგადად ბიუჯეტი არის არარეალისტური და ერთადერთი შანსი რომ ეს ბიუჯეტი შესრულდეს ანუ შემოსულობების ეს გეგმა და ყველაფერი თუ ლარი გაუფასურებული დარჩება ანუ უფრო მეტად გაუფასურდება საუბარია ალბათ იმაზე როდესაც იმპორტული საქონელი ბაჟდება და გადასაშ ლარის გაუფასურების პირობებში იმპორტულ საქონელიდან მეტი გადასახადი შემოდის ხო ესე იმპორტი სერიოზული კლება გვაქვს ხო ესე კი მილიარდიანი და ახლა ხო აი კიდევ ამასაც ვამბობ ენა ზვალი არ აქვს ხო გვაქვს რა თქმა უნდა ოპონენტი იყენებს ყველა შესაძლებლობას რომ ვთქვათ ყველაფერს თავის არგუმენტი მოუწერნოს ან გასაკვირი არსამეში არაფერი არ არის რა თქმა უნდა ეს ასე არა აი სწორედ ამიტომ იმიტომა პარლამენტი იმიტომა პოლემიკა იმიტომა კომიტეტები რომ ასეთ საგრძნობს თქვენი საგვი ჟურნალისტები იქ უნდა უსმენდეთ ექსპერტებსაც ჩვენს და შემდგომ კიდევ აღმოვებდეთ ასეთ თემებს უკვე სამომავლოდ. ამიტომ არა, ამიტომ სწორედ ამას კი გისმენთ ფაქტია. ხო, აქედან გამომდინარე ეს არ არის ეგრე, არ არის ეგრე. ეს არ არის ერთმანეთს თქვა და როგორც ახლა თქვათ რაღაც თემებზე ქონდა საუბარი, ეს არ არის ერთმანეთზე მიბმული ასე როგორც ახლა თქვენ თვით და ზოგადად აი მაგალითად ამბობენ. აი მარტო მაგალითს მოვიყვა რომ პენსია რაც ესე პენსია გადაყავთ დოლარში და ესე იგი დოლარი ესე იგი დოლარზე გამოყავს ამდენი ჩემცი და პენსიას ახლა ხო ტყუილია 40%-იანი ის მოხდა ყევა ხო ვალუტის ინფლაცია 40%-იანი არ არის ხო
ავიღოთ შე რაღაც მიმართულებით არის 1 საღაც 5 საღაც 4 ანუ მე რო 150 არა 150 ლარი ავიღე 150 ლარი ამიშნებს 50% დააგდა იმას მე მაღაზიაში რომ წავედი შეიძლება 5% 6% დანაკარგი გავაკეთე მაგრამ რო შეგმივრო შენ გაგინახებდა ეს უკვე სხვა თემა ეს რა დოლარის და სისტემა სხვა თემა პენსიონერს შეგმივრო რომ შენი 100 ლარი პირობითად ავიღოთ 60 გახდა ტყუილია რო გითხარ რომ შენი 100 ლარი გახდა 95-15 და წყვილით უნარიანობით ლოგიკაა ამაში ხო დოლარზე გახდაო ერთი არა დოლარზე რაში მაი აი ხო ჩვენთან რო არ იყოს დოლარის სესხის ამღები ამდენი ასეულობით ათასი ადამიანი ხო 560000 ხო ხო და ხო მილიონი ადამიანი თვითონ მეტი აღარ ხო ოჯახები ბატონო ეს რა გქონდეს ჩვენ ასე ძალიან ვიჯავრებდით ამ კურსის იმ საქმეს გაქცევას თუ კი მე ინფლაცია ნორმალური იმაშია დაჭერილი პირიქით ამას შეიძლება ექსპორტი ახალი ის იყოს ზოგადად იყოს არა კიდო ინფლაცია გეგმი არა მე რა რამდენი ხო ეს არ არის ეს არ არის ფუტ კატასტროფა ის რაც მოხდა თქო ზუსტად დაღა ამიტომ როცა ეუბნები ადამიანებს რომ შენი ფული განახლდა არ განახლდა რატო ატყუებ თქო რომ პრობლემა შეექმნა ბევრ ადამიანს იმის გამო რომ მათ თავის დროზე აიღეს ეს სისტემა. კი ბატონო, მოდი გული დაახლოება თემაზე ოპონენტები იმას თუ ისე არ იტყვიან როგორც თქვენ გსურთ, იმიტომ რომ ეს ნორმალური მოვლენა. არა, ნორმალური, არა, მე წარმო მე როვიღო ოპონენტი, არის ეს სხვა ოპონენტიდან გადადგომაზე ხავდეთ თავრობის რუსთავოზე, არა? როგორ? თქვენ ხო იყავით ოპონენტი და თქვენ თორემ შეიძლება გადადგომაზე ხავდეთ თავრობის. მე ოპონენტი რო ვიყავი, ვიყავი ხარაგაულის საგრებულოს წევრი. ვიყავი მარტო და საკმაოდ კარგად მუშაობდი როგორც ოპონენტი, კვალიფიცირებად მუშაობდი, კვალიფიცირებად მუშაობდი და ხარაგაული საგრებლოს ჩემი გავლენა იყო საკმაოდ სერიოზული. იმუშავონ ასე, ის კი არა, თითიდან გამოწვეული ეს რაღაც ბალდები საკითხები დაამუშავა ეხლა. რამდენი ხანია? აი ეს სტაგნაცია და გამოყვანის თემა იყო. აი რა განაღლებთ ესენი რას მუშაობთ? არა, თქვენ მუშაობაზე ვლაპარაკობთ ახლა. როგორ ამანაღლებს? თქვენ მუშაობაზე საუბრობთ. სწორედ ასე ამანაღლებს. კარგი ოპონენტი ნიშნავს კარგად წახვალს, რატოა? ანუ ცუდი ოპონენტები ხავთ თქვენ. ამათ უკეთესი ოპონენტები ხავთ. ცუდი მიზნები აქვთ. ცუდი მიზნები. ცუდი მიზანი რაში გამოიხატება? ცუდი მიზანი ის არის, როცა კვალიფიციური ადამიანი ლაბარაკობს, არა კვალიფიციური, ზე გამიზნულად ლაბარაკობს. როცა ვიცი მე ჩემი ოპონენტების ერთი ნაწილის არსთვისე დაბალი კვალიფიკაცია და ვისმენ პირველკლასელის დონეზე რამეს, იმიტომ რომ მისი მიმართვა მიმართულია იმ ადამიანებისათვის, რომელიც შეიძლება იმ საკითხებში ვერ ერგებიან კარგად და მცდელობა მათი მოტყუების. კი ბატონო, მაგრამ ფაქტია, რომ არც გადასახა, არც თქვათ, გაზის გადასახადის სამჯერ შემცირებას, არც ელექტროენერგიის გადასახადის განახევრებას, არც უფასო სოლარიუმებს, ესენი არ პირდებიან, ხო, განსხვავებით თქვენი ლიდერისგან. ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამა. ხო, ვითარ ჩვენ გავედით არჩევნებს. ეს ანუ წამოგიქეთ იგი გამესამედება განახევრება 200-ლარიანი პენსია როგორ არის 200-ლარიანი როგორ წამოგიქეთ აი ხომ ფაქტები ვეგობა აი თუ თქვენ მაგას წამოგიქეთ კი ბატონო მაგრამ დაპირებები ხო როგორ ანუ პროგრამა მაშინ რაც მოდი ერთი წუთი მოდით ანუ თქვენ რა გინდათ თქვენ შეგაფასოთ მოსახლეობა მის მიხედვით რაც თქვენ რაღაც პროგრამაში გიწერიათ ხოლო ნაციონალები შეაფასოთ იმის მიხედვით რის რასაც ისინი საჯაროდ ილაპარაკებენ არ არის ანუ საჯაროდ რას ამბობთ იმას ფასი არა არ შეგაფასონ იმის მიხედვით ამ პირობებში რის გაკეთებას ვახერხებ საჯაროდ თქვენ გაცემულ პირობებს ას ქარხანასთან ელექტრო გაზზე გადასახადის გამესამედებასთან იქ რაღაცა 5 მილიონი ყველა სოფელს. ხა 5 მილიონი ყველა კი ვიცით. 5 მილიონი ყველა სოფელს. კი, ვიცით, 800 მეტია. 5 მილიონი ყველა სოფელს ზედი წამაკითხეთ ეს სად. გასაბერე თქვენი ქალბატონები, თქვენი წარგზავნილი ქალბატონები დადიოდნენ. აბა თქვენი საჯარო გაბანია ჩავატარე. ქართული ოცნება ახლა. საჯარო გაბანია ჩავატარე. ხო რამდენი წელი თუ საჯარო. ანუ ნინელი ჭანკოტაძე და ეს ქალი მეორე ქეთიდოლიძე რო დადიოდნენ სოფელ თქვენი ბიძინაივანიშვილის ფულით და აგიტაციას ეწეოდნენ, ეს ფული იყო. უნებ რა ვინაფინანსებდა ეხა საჯარო ნო კამპანიას ახ მე ხარ ვაფინანსებ ან თქვენ შოდიშოვის ისინი ვთქვათ იმ ძიმე წლებშიდაც არცთუ ისე უხიფათო ადგილებზე იდგნენ ხოლმე და რა მგონი ახლა ეს კალი რამდენად სწორი გამოთქმა იყო კი ბატონო მე არ ვიცი ადამიანმა შეიძლება პრივატულ საუბარში აბა რამე საუბარში თუ გით ჩემი სახელი და კოალიციის სახელი ლაბარაკობდა მისი პროგრამა ლაბარაკობდნენ მის ლიდერები არასერიოზულია სადღაც ლაბარაკობდა მე ოთხე საუკეთესო წელი გიგას დავანებოთ თავი იმ ქალბატონებს მივიდეთ ბიძინა ივანიშვილამდე ნათქვამი აქ პირველი წელი იქნება მძიმე მეორე წელი იქნება უკეთესი მესამე წელი იქნება კარგი მეოთხე წელი იქნება საუკეთესო საუკეთესო წელი ვარ და საუკეთესო
2009 წელს, ესე იგი, გეგმის მიხედვით მთლიანში პროდუქტი უნდა ყოფილიყო 42 მილიარდი. იყო 27-ზე ჩამოვიდა. ცუდები იყვნენ ისინი. ცუდები იყვნენ, ცუდები იყვნენ. ცუდები. ცუდები იყვნენ, არსებულმა რეალობა. დღევანდელ სიტუაციაში, შეცვალა სიტუაცია ახლა. და რა რეალობა დაგვიდგა? ომი მოხდა. არ დაგვიდგა რეალობა. ომი და ომი ეს რა სიტუაცია? ბომბი უნდა ჩამოვარდეს? ანუ ომში ხარ ხო? ეკონომიკური, ეკონომიკური კუთხით შეიძლება უახლოვდება მოიტანაო. უახლოს აა რა ახლა თუ თქვენ თვით რომ ესტონია ხარ კარგია თქვენ როგორ მელაბარაგებით? არა, რა ვიცი, უდა ცოტა ლაბარაგებს. სერიოზულ თემებზეც ვცდილობ დალაპარაკებას მეოთხე კარგ წელიწადში ვარ თბატონო და უკსაუკეთესო წელია ეს? მეოთხე წელი იწყება. მეოთხე წელში ვარ, შევჭამთ კარგი. აი ამაზე დავეთანხმეთ ერთმანეთს რომ ახლა ნამდვილად მეოთხე წელი იწყება. დიდი მადლობა მაყურებელს რომ გიყურეთ, დიდი მადლობა ბატონო დარს იმისთვის რომ ჩვენთან ერთად გაატარა 50 წუთი და კამათში. ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით სულ რამდენიმე დღეში. Thank you.